გამარჯობა ფერმერებო, დღეს ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო ფიქაპ მულჩერზე, რა სხვაობა არის ჩვეულებრივ მულჩერთან ერთად და რა შემთხვევაში გამოგადგებათ თქვენ. სტანდარტული მულჩერისგან განსხვავებით, როგორც ხედავთ, მას აქვს ამღების ფუნქცია, ანუ ეს ორი როტორი მიწიდან ტოტებს იღებს, გროვდება შიგნით კამერაში და გუცმაცდება შიგნითვე. ვენახში ძირითად შემთხვევაში ერთი ზომის ტოტები ყრია ხოლმე მიწაზე დასამუშავებლად. ამას ჩვეულებრივი მულჩერი ერევა. ხოლო დიდი ტოტების დამუშავებას სჭირდება უფრო დიდი მულჩერი. რაც უფრო დიდია მულჩერი, მას პატარა ტოტების დაქუცმაცება უფრო უჭირს, იმიტომ რომ უცდება, ასე ვთქვათ, ჩაქუჩები სამუშაო ადგილს. ამისთვის არის ფიქაპ მულჩერი, რადგან პატარასაც და დიდ ტოტებსაც იყრის ერთად კამერაში, შიგნით კამერაში სხვა გასაქცევი გზა აღარ აქვს ტოტს, მულჩერი თავისუფლად აქუცმაცებს მას. ამ კონკრეტული აგრეგატის სამუშაო სიგანე 1.60-ია, ის ტრაქტორისგან მოითხოვს 540 ბრუნ კარდნის ბრუნს და ერთ წვრილ ჰიდრავლიკურ შესაერთებელს. ამიტომ იცოდეთ, ხეხილის ბაღში თუ გაქვთ ტოტები დასაქუცმაცებელი, მსგავსი აგრეგატი თქვენთვისაა. და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი.